15-ში. მოგესალმებით, მოგესალმებით ძვირფასოთელი მაყურებლებო, მე ვარ შალვა რამიშვილი, თქვენ უსმენთ და უყურებთ გაცემას, რომელსაც ჰქვია სუბიექტური აზრი, წაიყვანს ამ სუბიექტურას ნათია მიქიაშვილი და თქვენი მონსიმონა მორჩილი. როგორ ახარ ნათია? სამომშვიდობი, საჯერ მაყურებელს მინდა მოაბზე, არამიშას კარგად უკეთეს ხასიათზე, ყოველ შემთხვევაში მას შემდეგ რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოაცხადა, რომ იმ მოქალაქეებს, რომელთაც კავშირი აქვთ უცხოურ სპეცსამსახურებთან, ნებაყოფლობით გამოცხადების გამო მოწოდებენ. კი, უერთდებით ამ მოწოდებას, ძვირფასო ჯაშუშებო, თქვენ თუ მისმენთ, აი მიყურეთ კარგად. აღივსეთ თუ შეიძლება პატრიოტიზმის გზნობით და მიდით მოდულში და მოყევით ამბები თქვენი ჯაშუშობის შესახებ. რა შეიძლება სხვა ჯაშუშებს? პირველი, ეს პირველი არ არის. ჯერ კიდევ ენვერის დროს მაშინაც იყო ასე. ჩვენ ყველამ ნახეთ ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ყველამ ნახეთ გავრცელდა აღიარებით ჩვენება. ყველაზე საინტერესო ამ აღიარებით ჩვენებაში იყო ეკაბესელია ჩემი აზრით. დანარჩენი უკვე პირველივე წუთიდან ცხადი იყო, რომ ეს იყო ჩემი აზრით თავიდან ბოლომდე ეკაბესელი. ეკაბესელი საკუთარი რეაქციები. ეკაბესელია, რომელსაც არ შეატანინეს მარაო, იქ კონდიციონერები არ არის და ესე იგი ნერვულად იქნევდა აი ამ ფურცლებს. აი მოისმინე ხო? არა, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო პრეისტორია. ანუ იმისა თუ როგორ შეიძლება და აბდალაძე გამხდარიყო ჯაშუში. ანუ იქ საუბარია იმაზე, რომ ის დააკავეს მაშინ, როდესაც ეგრინდის ბაზრობაზე რაღაცებს იღებდა. ცემით კი და დაემუქნენ ლიკვიდაციით ოჯახის, ან სხვა შემთხვევაში ის თანახმა უნდა ყოფილიყო ჯაშუშობაზე. ის ამბობს, რომ რაღაცა ხელშეკრულება გამომიტანეს, რომელსაც ხელი მოვაწერეო. შეკრულება ხო? ოღონდ იმის პირობებს არ გავცნობი ვარო სიმართლეობით, რა თქმა უნდა მას ამას ხელი მოვაწერეო. ეს ხდება 2002 წელს. როდესაც საქართველოში არის ედუარდ შევარდნაძის მმართველობა. ბებიაჩემიც კი. ერგნეთის ბაზრობაზე თავისუფლად გადადიოდა, გადმოდიოდა, უნდა ფოტოს გადაიღებდა. ბებიაჩემს რაუნდიდა. ეხა რაღაც ეჭვეჭვი მეპარება. ბებიაჩემი გადადიოდა ეგრეთ. არა, ერთი წუთი. პირდაპირ ეთერში ხედავ. ვანო. დანარჩენს მოდულში მოვა. ჩვენ გვაქვს აღიარებით ჩვენება ნათია მიქიაშვილის, რომლის ბებია ოჯახის წევრი, უახლოესი საყვარელი ბებია, ხო? ბებიის გაზრდილი ხარ შენ, ხო? ალალ ბებიაზე არ ვესამბობ. აა, ნუ მაშინ მოსულა, кайკო. დაიხია. და ეს არა, ნუ კიდე მიხება ზოგადად, არის ეგეთ სოფელი ნიკოზი. ხო. გოლის მახლობლად, რომლის ცხოვრებლები ჩვეულებრივად გადადიოდნენ გადმოდი. არა. კარგი ქალები ყავთ ოსებს ლამაზი. კი, ვიცი რომ ლამაზი ქალები ყავთ, მაგრამ სამწუხაროდ არ მიდევია. და ჩვეულებრივად გადადიოდნენ, გადმოდიოდნენ, ოღონდ არავინ არ ცემდა, არავინ არ აკავებდა, არავინ არ ხვდა ჯაშუშს. ვაჭრობდნენ და თანამშრომლობდნენ. პერიოდი ხვდები ჟურნალისტები, ნუ მე შემიძლია ერთი თქვა ამ ხელისუფლებისგან განსხვავებით, შეიძლება ითქვას, რომ შევარდნაძის პერიოდში ფაქტობრივად ხელშეუხებლები იყვნენ ჟურნალისტები, თუ არ გავიხსენებთ გიორგი სანაიას მკვლელობის ფაქტს, რომელიც ჯერ კიდევ ჩემთვის პირადად ბურუსით არის მოცული. და ამ შემთხვევაში წარმოიდგინე აბდალაძე ყובה, რომ გადავიდა იქ ვიღაცებმა ცემეს, უთხრეს რომ ჯაშუშობაზე. მე რა გიორგაძის ოჯახის ლიკვიდაციით მე აქ გიორგაძის პარტია იმ გადაღებულ ფოტოებს თავის ვებ გვერდზე ტვირთავდა საჯარო. ანუ შეულებრივი საკონტრაქტო სამუშაო იყო, რომელსაც ასრულებდა გიორგი, იმიტომ რომ იყო ფოტოგრაფი. ხო და ხა მე ცოტა ავირია რაში, ანუ რას ნიშნავს ეს ხა უცხოურ სპეცსამსახურებთან თანამშრომლობა. მაგალითად გამიკეთებია რაღაცა რეპორტაჟები ხო, რაც ეთერში გასულა. თქვა მილსადენებზე, ანუ რაც სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტია ასე შემდეგ და ნუ შეიძლება უნებლიე თქვა სიმართლის გამოაშკარობით ვიღაცის ეს ფაქტი არის შემდეგი ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ ვანოს უფრო მეტი მასალის გამოქვეყნება მოუწევს და არა ამ ხარისხის, რომ ვიღაც მაინც დაარწმუნოს ამ ადამიანების ბრალეულობაში. ვაშაძე არის გაბრაზებული ძალიან, რომ კი და განრისხებულია ვაშაძე. ჟურნალისტების განცხადებებით არის უკმაყოფილო და ამბობს, რომ უსაფუძვლო შეკითხვებს უქთორმე ჩვენ და საინტერესო რამ თქვა ბატონმა საგარეო საქმეთა მინისტრმა, თუ მოიხდიან ჟურნალისტები ბოდიშს მას შემდეგ, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოაქვეყნებს იმ მტკიცებულებებს, რომელიც მათ აქვთ სასამართლოზე. არ მოიხდით. თუ ეს არ მტკიცებულებები პირიქით. არა, მე მგონი ვალდებულება აკისრიათ პირდაპირ მნიშვნელობით, ოღონდ იმის რომ მტკიცებულება გამოაქვეყნოთ, მე რატო უნდა და ბოდიში რატო უნდა მოიხოთ? ჩვენი აზრი გვაქვს და აზრის გამო თუ მართლაც დადებენ სერიოზულ მასალებს, რომ აი არ დაჯერება მასალების არის სიმრიყვე უკვე. კი ბატონო, მაგრამ რაც დადეთ ჟურფასო ვაშაძე და მისმა კოლეგებმა, თქვენ ნუ ვანო და დაანჩენო კოლეგებო, არის სისულელე. ჩემ პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ ეს არის სისულელე. ეს არჯერ, მე არ მჯერავს. ჩემთან რედაქციაში ხო, იქ მედია პალიტრაში ხო, დიდი, ნუ სიცილხარხარი არ იყო, იმიტომ რომ ხალხი არ დაჭერილი, მაგრამ ნუ ირონიული ღიმილების სეტყვა იყო, ასე თქვა, ცვენა. ხოთან მითხმეტეს, რომ ახლა მტკიცებულების სახით, ანუ აღერებ ჩვენმა გამოყენებული ვერ იქნება. და ძალიან საინტერესო შემთხვევა იყო ფიმენი ალკა, ალბათ იცი შენ ასეთი ორგანიზაცია, რომელმაც სოლიდარობის დაკავებული ფოტორეპორტიორების სოლიდარობის მხარდასა, ანუ გამოსახატად აქცია
ჯადარა საქართველოში უკრაინაში საქართველოს საელჩოსთან შეველი გოგონები ტელზევიჩი და მოულოდნელად გამორბის საელჩოს თანამშრომელი რომელიც როგორც თვითონ ამ ორგანიზაციის წარმომადგენლები ყვებიან ჩვენ მუშტაბით დაერე ამ ქალბატონებს შემდეგ უკვე ჟურნალისტებს მიადგეთ ფოტოკამერა ვიდეო და ფოტოკამერებს უმტროვდა და რაც თავი ჩვენი ელჩი უკრაინაში გრიგოლ ქათამაძე ადასტურებს რომ საელჩოს თანამშრომელი ამ გონ ინციდენტში გაიხვე თუმცა ამბობს რომ კონტრაქტორი იყო ანუ თორცული კომენდანტი ჰანდაეცა ქართველი მამაკაცების არა ისაუბარი იმაზე რომ საქართველოს ხელისუფლება ასეთ განცხადებას აკეთებენ უკრაინელები რომ საქართველოს ხელისუფლება უკვე ჟურნალისტებს უკრაინაში მიძდა მე პირდაპირ გეტყვი რომ ძალიან დაეცა ჩვენი მამაკაცების კლასი იმიტომ რომ ამ როცა აქციას აწყობენ თოფლეს ქალბატონები უკრაინაში შენ არ უნდა გამოხვიდე და მუშტების ქნევა არ უნდა დაიწყო ბოდიში რუსულისთვის კაკ მინიმუმ ხო რაღაც შეიძლება გაეცნოს ტელეფონის ხო გაიღიმო ხო ეხლა სამე რო ჩემთან სამსახურთან რო ეგეთი აქცია მოეწყოს ხო ანუ მე რა მაინტერესი ცი ასეთმა ხო თუნდაც მერთმა გაუმარჯოთ კაცო ასეთი აქცია რატო უნდა იწოდეს აგრესიას ხოგეს შეიძლება დააშავ რამე ისეთი და დარწმუნებული ვარ შენც მოგეწყობენ ისინი აქციას კი ოღონდ მაშინ მე არ ამბობ მინიმუმ სამი ფოტო რეპორტერი უნდა დააკავო ან რაღაცა ეგეთი მე რეგონ უნდა დავაკავო ჯერჯერობით არ მაქვს მაგის დაკავების არ მინდა გამორჩეს ეკაბესელიას მიერ გახმიანებული ეს ჟოზე მანუელ ბაროზეს წერილი ხო შეიძლება ძალიან საინტერესო წერილია პირდაპირ ფაქტობრივად ითხოვს ევროკავშირი 26 მაისის ინციდენტის დეტალურად გამოძიებას და დამნაშავე პირების პასუხისგებაში მიცემას. ამ წერილთან დაკავშირებით არის ხელისუფლების რომ ამასობაში რაღაცები ჩვენ ქვეყანაში გრძელდება, მაგალითად ტოლუთა გამოსახლების ამბავი მინდა. დღეს მაქვს აკრედიტაციის გარეშეში ვიყავი ინფექციურთან და ერთ ქალბატონია, კორს ქალბატონი კორსანტია, 70 წლის ქალია და გამწარებული იჯდა და იძახდა რომ მე ვარსაც ასასვლელი არ მაქვს, ვარს ფოცხოშო არსათო რა. და მივედი ამ ამბის გასარკვევად სამინისტროში. აი კავკაში პროცესი არის ესეთი რომანი, აი სადაც ნუ აბსურდის აპოთეოზი არის აღწერილი ამ რომანში. და აი ზუსტად ეს დამხვდა. შეიძლება ეს სამინისტრო ხო ძალიან მიუსაფარია, მიგდებული, რემონტი არ არის გაკეთებული, როცა ესენი თავს იწონებენ, სააკაშვილი თავს იწონებს, რომ ნუ ეგეც ალბათ პიარის ერთგვარი ნაწილია, როგორ შეიძლება ტოლვილების და გასახო. რატო არ შეიძლება? არა, რატო გეუბნები, იცი რომ. ნუ ინფორმაცია ბევრი დევნილია. არც ერთი შიგა ტელეფონი კარგად არ მუშაობს, სადაც არ დავრგე, პრესცენტში ვეკავდი და არავინ არ იღებდა. ეგ ნიშნავს რომ ტელეფონი კი არ მუშაობს, პრესამსახური არ მუშაობს, ალბათ. პრესამსახურის წარმომადგენელი იყო იქ და მაგარი ამბავი კიდე გითხრა, ურეკავ პრესამსახურის და უფროს ტოლთა სამისტროს და ვეუბნები რომ ჟურნალისტი ვარ და კომენტარი მინდა რაღაცეებზე რომ კითხოთ. ვინმე შემხვდეს? ტელეფონით მელაპარაკეო. კაცო, აქა ვარ სამინისტროში და თუ შეიძლება შემხვდი, რაღაცეები მინდა გაჩვენო, გითხრა, კომენტარი მინდა რაღაცაზე. არა, პრეს ცენტრი არ ხვდებოდა. ჩინონიკებს არ ვლაპარაკობ რა. და მე წავედი იმაში, რა ქვია, თემკაზე ვანო ჯავახშულ ბიუსტი დაუდგეს, იცი ეგ შე? კი, ეგ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ რამდენიმე დღეში მოხსნიან და მართლა გადაცემის აკ კი ბატონო, აკაშაცის გარეშის ფარგლებში რომ დავდგა ხმლით, ფარი და წუბლებით კისერზე ვანო მერაბიშვილის ძეგლი შუშის სამინისტროსთან. ანუ ნანუკასთვის რა შეიძლება, ჩემთვისაც ხო შეიძლება რა? თქმა უნდა. ხო, კარგი იქნება. რა, ხმალი, ხო? ფარი და წუბლები კისერზე ვანო მერაბიშვილი გოროზად იყურება. ჩუშის სამინისტროსთან. ხო, კაი ექსპერიმენტია. არ დამადგმებინებენ, იცი? არა, არა. სამინისტროსთან არ დაგადგმებინებენ, გეტყვიან რატო, იმიტომ რომ იქ ჯავახიშვილი ამბობს, რომ ეს ერთადერთი ცენტრალური პარკია პოლიციის შენობასთანო და იმიტომ დავდგეთ, რომ სხვა თემკაზე არ არის ესეთი პარკია და იქ გეტყვიან, რომ ბევრი თავისუფალი ადგილია და სხვა. მე აქ მინდა პოლიციასთან მინდა რომ დავდგა. შე რა გინდა შალვა ეს? ამ შემთხვევაში ნაკლებად ამიტომ. ანუ ის შეიძლება და ეს არა, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ხა ჩვენ ხო ყველაფერი ორმაგი გვაქვს. ჩვენ ყავს თუმრად ქალბატონი. ქალბატონი ნინო ბურჯანაძე და ვიდრე ქალბატონი ბურჯანაძე სუბიექტური აზრის მასმენაზე მე არ მინდა რომ გამოგჩეს რა. ენდი გარსია 16 ივლისს მოსკოვში იმყოფებოდა საქველმოქმედო აქციის ეგიდით და ასევე იმყოფებოდა მოსკოვში მასთან ერთად ანდრია ბოჩელი. არა, მე შეკრიბეს მიშა. კი, ანუ აქ სოფი ლორენი, იზაბელი როსელინი, კაროლ ბუკემი, სტივენ სიგალი და ფრენსის ფორდ კოპოლაც ესწრებოდა. ამყოლ, კი, კოპოლაც ესწრებოდა. დიდი ესეთი ღონისძიება იყო ლეიკემით დაავადებულ ბავშვებს გადაურიცხას ეს თანხები რაც ამ საქველმოქმედო აქციაზე მოგროვდა, მაგრამ ზოგადად საინტერესოა თვითონ ფენომენი. ჩერონ სტაუნი ვიდრე თბილისში ჩამოვიდა და მანამდე იყო მოსკოვში. გარსია ჯერ თბილისში ჩამოსვლა არჩია და მერე წავიდა მოსკოვში და ну ара ეგ ეხლა ეს მოდ პირდაპირ თქვათ რომ ეს ვარსკვლავები იღებენ ამ მოწვევებს და ну თუ საქველმოქმედო არ არის ძალიან კონკრეტულ ფულს იღებენ აი ამ მოწვევებში და თუ არის საქველმოქმედო და ეკიმის დავალებულთათვის არის ეს
გადასარჩეთ ახლა ალბათ ფულს არიღებენ და ქველმოქმედებენ რა ანუ ახლა და ბოლო ინფორმაცია რომელიც ასევე არ მინდა გამომჩეს მე მგონი საინტერესოა სტუდია ობიექტივში არნო სტეფანიანის ეგრეთ წოდებული ქსენოფობის და სია გააპროტესტეს და ვინ შედიან სიაში რამდენიმე ადამიანი არის შემოთვლილი სამწუხაროდ მთლიანი სია არ მაქვს მარიკა ლორთქიფანიძე შალვა ნათელაშვილი რობერტ სტურუა რეზო ამაშუკელი გია ხუხაშვილი რეზო ჩხეიძე და თემურ შაშიაშვილი ხუხაშვილიც არის ქსენოფობი ну фактია რო შედის арменოფობია თუ ქსენოფობია თუ ну ქსენოფობის და სია გამოაქვეყნა არნო სტეფანიანმა და ხა რომ арменოფობი იქნება კარგი ნუ ახლა გადავიდეთ უკვე ძალიან გადავიდეთ სიფას სპუმარზე ქალბატონი ნინო ბურჯანაძე იქნება ჩვენი გადაცემა არ გადართოთ სულ რამდენიმე წუთში ბურჯანაძის სუბიექტური აზრი და სუბიექტური აზრი ეთერში ბრუნდება ქალბატონი ნინო ბურჯანაძის პირად მოსაზრებებს გავეცნობთ სუბიექტურ მოსაზრებებს ნებისმიერ საქმთან დაკავშირებით რომელიც ქვეყანაში ძალიან აქტუალურია მაგრამ ქალბატონი ნინო რახან ძალიან ბევრი ვიზიტის შემდეგ დაბრუნდით საქართველოში ზოგადად რა აზრი აქვს როგორც ეს ევროკავშირში ამდენ ვიზიტს ამდენ შეხვედრას რეალურად რა შეიძლება საქართველოს ხელში დაიკავოს იმიტომ რომ ჩვენ სახეზე გვაქვს არასახარბიელო ფაქტები დაკავებული ჟურნალისტები 26 მაისის მოვლენები რომელიც გასაგებია რომ 4 ადამიანი თქვა დაითხოვეს შინაგან საქმეთა სამინისტროს რიგებიდან მაგრამ რატომღაც საზოგადოებას და ალბათ ჟურნალისტების დარწმუნებულები ვართ რომ გაცილებით მეტი ადამიანის დანაშაულია იქ და რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა უკვე თანამდებობის პირებზეა საუბარი და არა რიგით მოქალაქეზე და დათხოვნა არ არის საკმარისი ჩემი აზრით არა მათ პასუხისგებაში ჩვეულებრივი ამბავია მაშინ როდესაც შეიძლება უვადო თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯონ ადამიანს რომელმაც ხელი შეიძლება დაემუქროს ან რაღაცა იცით რა შეესაბამება უპირველეს ყოვლისა რაც შეეხება 26 მაისის მოვლენებს რა თქმა უნდა მე გეთანხმებით იმაში რომ საერთოდ არაფრის მომცემი არ არის ამ 4 ადამიანის დაქვეითება ან თუნდაც სამსახურიდან განთავისუფლება ეს მეისრეების დაშჯის მომენტია ჩვენმა პარტიამ ამასთან დაკავშირებით დემოკრატიულმა მოძრაობამ გააკეთა განცხადება იმიტომ რომ აქ ყველაზე მნიშვნელოვანია ისევე როგორც ნებისმიერ სხვა შემთხვევაში რომ დაისაჯონ არა აღსრულებლები არამედ ის ადამიანები ვინც დაგეგმა ეს ოპერაცია და ვინც პრაქტიკულად მისცა დანაშაულებრივი დავალება, იმიტომ რომ ვერც ერთი რიგითი პოლიციელი ან თუნდაც საშუალო რანგის პოლიციელი ვერ გაბედავდა იმას, რომ ასეთი მასიური ძალის გადამეტება ყოფილიყო 26 მაისს და პრაქტიკულად სასიკვდილოდ გამეტება ადამიანებისა, რომ არ ყოფილიყო უმაღლესი ხელისუფალის და ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან პირდაპირი ბრძანება, რომ უსასტიკესა დასჯილიყო ის ადამიანები, ვინც იყვნენ 26 მაისს. რა თქმა უნდა, ეხლავე გეტყვით. გარდა ამისა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იცი შალვა, ის რომ თვითონ ოპერაცია იყო დაგეგმილი დანაშაულებრივად. ანუ აქ თავისთავად დაჟის ოპერაცია და თავად ის რომ ალყა იყო შემორტყმული ადამიანებზე და რეალურად გასასვლელი არ იყო დატოვებული, ამას ვერც ერთი ესე ვთქვა, რიგითი თანამშრომელი ვერ გაგა. რა ფაქტები წარუდგინეთ? რა წაიღეთ კონკრეტულად? ჩამოთვალეთ. მე შემიძლია გითხრათ და ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი ტაქტიკა ავირჩიე, როდესაც უკვე პირველი გასვლები დაიწყე დასავლეთში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ისეთ ადამიანთან მქონდა შეხვედრა, რომელიც მე პირადად მიცნობს და ეს პირადი კონტაქტები ძალიან მეხმარება, ამის და მიუხედავად მე გავამზადე მთელი საქაღალდე, გამომდინარე იქიდან და ესეც ვეუბნებოდი ყველას, რომ არავინ არ არის ვალდებული და ესე ვთქვათ, რომ დაუჯეროს თუნდაც მისთვის ნაცნობ პოლიტიკოს მხოლოდ სიტყვებზე, ამ საქაღალდეში არის ფოტო მასალები, ამ საქაღალდეში არის ვიდეო მასალები, ამ საქაღალდეში არის აუდიო მასალა, არის ძალიან ბევრი ბმული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ და საადვოკატო ორგანიზაციების, რა თქმა უნდა, უფლებადამცველი ორგანიზაციების. ისინი თვითონ თქვენს წინააღმდეგ რაც გამოაქვეყნა მოგვიანებით შინაგან საქმეთა სამინისტრო. მე მოკლედ ვუთხარი ხა, იცით რა, პირადად ჩემი პრობლემა არ არის. საინტერესო მათი მოსაზრება ასეთი ტიპის. რა თქმა უნდა, მათ ეს ძალიან აინტერესებთ, იმიტომ რომ ეხლა მათთვის რა თქმა უნდა ძალიან უცხოა და ყურს ძალიან ხვდებათ, როდესაც ხელისუფლების მაღალი რანგის თანამშრომელზე, მაღალი რანგის ლიდერზე, ვთქვათ, თავის დროზე რომელიც იყო ხელისუფლებაში და ეხლა არის ოპოზიციაში, ესეთი ბრალდებები და შავი პიარი მიდის. ყველაზე მთავარი გეტყვით ეხლა ვეშალო არის ის, რომ დასავლეთმა კარგად გაიგო საქართველოსი რა ხდება. ჩემი ამოცა იგებენ თანდათან და მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ თანდათანობით ჩვენმა მუშაობამ და ხა ბუნებრივია მე მარტო ჩემ თავზე არ ვლაპარაკობ, ალბათ სხვებიც მუშაობდნენ, იგივე არასამთავრობო ორგანიზაციები, ჟურნალისტები და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი
უნდა დაძრა ყინული დასავლეთში. თქვენ ნახეთ, რომ თანდათანობით გამოჩნდა ძალიან ნეგატიური სტატიები და საკმარისად ობიექტური სტატიები 26 მაისთან დაკავშირებით. გაჩნდა განცხადებები საერთაშორისო მაღალი რანგის თანამდებობის პირების, რომლებიც ითხოვენ გამოძიებას და მე ვთვლი, რომ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო ჩატარდა ამ მიმართულებით. მე შემიძლია გითხრათ, რომ ევროკავშირში კონკრეტულად თუნდაც ერთი გვარი შემიძლია დაგისახელოთ, ბატონი ვანდაამი, რომელიც არის ბატონი რუმპუის ევროკავშირის პრეზიდენტის კაბინეტის უფროსი, მისი მარჯვენა ხელი და საგარეო პოლიტიკურ საკითხებში მრჩეველი. მის გარდა ბუნებრივია, მე მქონდა შეხვედრები ქალბატონი ესტონის კაბინეტის წარმომადგენლებთან, ბატონი ფიულეს კაბინეტის წარმომადგენლებთან, მქონდა ბატონებთან არ ქონდა. იმ დროს ვიყავი, როდესაც ნოხა ბატონი ვანდაამი პრაქტიკულად პირველი პირია პრეზიდენტის შემდეგ, პირველი ადამიანია პრაქტიკულად გავლენის თვალსაზრისით. რაც შეეხება ევროკომისრებს, მე იმ დროს ვიყავი ბრიუსელში, როდესაც იყო ევროკავშირის სამიტი და ბუნებრივია შეხვედრა დაგეგმილი ასე მოკლე პერიოდში შეუძლებელი იყო, რომ მომხდარიყო. იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები ევროპარლამენტის წევრებთან, საქართველოსთან მიმართებაში, ვინც მუშაობს იმ ადამიანებთან, ქართულ ევროკავშირის ჯგუფის ხელმძღვანელებთან, მქონდა შეხვედრა ბელგიის სენატის ვიცე-პრეზიდენტთან, ბელგიის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარესთან, ბელგიის საგარეო საქმეთა სამინისტროში. გარდა ამისა, იმიტომ რომ ბრიუსელშია ეს და მე გამოვიყენე ეს შესაძლებლობაც. ეხლა წინა კვირას მე ვიყავი ავსტრიაში, სადაც მქონდა შეხვედრა ავსტრიის პრეზიდენტის კაბინეტის უფროსთან და მის მრჩეველთან, დიახ, და მის ბატონ ბრუნო აინერთან და მის მრჩეველთან საერთაშორისო მრჩეველთან საგარეო ურთიერთობების საკითხებში. ასევე მქონდა შეხვედრა ავსტრიის პარლამენტში, როგორც ეუთოს დელეგაციის ხელმძღვანელებთან, ასევე საქართველოსთან მეგობრობის ჯგუფის წარმომადგენლებთან. გადავეცი ეს მასალები ავსტრიის პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტს და ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია და თავარი ჩემი მოთხოვნა არის ყველგან ერთი და იგივე: გამოძიებული იქნას 26 მაისი ოპოზიციის ქმედებებით და ხელისუფლების ქმედებებით. არსებობს ტენდენცია სიმპათიისა სააკაშვილის ხელისუფლებისადმი უფრო ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპულ სტრუქტურებში. ეს ტენდენცია აღარ არსებობს უკვე. არსებობდა, ნამდვილად. მაგრამ ტენდენციის ნიშნები, კარგი, თხილ სიტყვებს ვეძებ, შეინიშნება მაინც, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ველით, რომ უფრო ადეკვატური იქნება დასავლეთი ევროპა კონკრეტულად. ეხლა თქვენ ბძანებთ შემდეგ რაღაცას, რომ ჩემი ვიზიტითო მიახცია იმასო, რომ რამოდენიმე ხანში ევრო სტრუქტურები, კონკრეტულად ალბათ ევრო პარლამენტი, ალბათ, არ ვიცი ახლა ეს თქვენ უკეთესით, მოითხოვს უკვე კატეგორიულად არა, მაგრამ ცალსახად მოითხოვს 26 მაისის მოვლენების გამოძიების დაწყებას. ასია, ასე უნდა გავიგოთ. იცით რა, ამას გეტყვით ალბათ სექტემბერში, იმიტომ რომ ეხა წინასწარი მუშაობა ტარდება, თუმცა მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ. ის რომ დღეს ევროპაში სააკაშვილს აღარ აქვს დემოკრატის იმიჯი, ამაში მნიშვნელოვანი გარდატეხა შეიტანა სწორედ 26 მაისმა და იმ ინფორმაციამ, რომელსაც ჩვენ ევროპელ მეგობრებს ვაწვდით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან უჭირთ ევროპელებს იმის გაგება და დანახვა, რომ საქართველოში სააკაშვილის სახით, უბრალოდ ევროპაში დაიბადა ახალი დიქტატორი, რომელიც არაფრით არ ჩამოუვარდება ლუკაშენკოს თავისი მოქმედებებით. ერთადერთი განსხვავება არის ის, რომ ლუკაშენკო არ ლაპარაკობს დასავლურ სტანდარტებზე, არ ლაპარაკობს დემოკრატიაზე და ღიად ამბობს იმას, რასაც ფოტოგრაფები რო დაიჭირეს, სადიყავ. ვიყავი სწორედ ბრიუსელში, მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ბოლო წვეთი იმ ადამიანებისათვის, ვინც ისმენდა ჩემს არგუმენტებს, როდესაც გაიგონეს მასობრივად ფოტოგრაფების დაპატიმრებასთან დაკავშირებით და მითუმეტეს იცით რა შეახა საქმე. უკვე აღარავის, უბრალოდ ძალიან უცნაური რეაქციას იწვევს ყველაში ამდენი ჯაშუშების აღმოჩენა საქართველოში. ხა მე მახსოვს შაშანიერების ბატონმა ვანომერაბიშვილმა დაწერა, რომ 10000ობით ჯაშუში ყავს საქართველოში. ხა 10000ობით ჯაშუში თუ არის ამ ერთი ციდა ქვეყანაში? პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ჯაშუშებია, პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე რომ ჯაშუშია, გავიგეთ, მინისტრები რომ ჯაშუშები არიან და ჟურნალისტები გასაგებია. აღმოჩნდა, რომ მე მგონი პრეზიდენტის ოჯახის წევრებიც რაღაც ამ კატეგორიაში გადიან, ხო? იმიტომ რომ გითხრა, რომ ჩემი ოჯახი წევრებსაც დავიჭერო და ტყვილა ხوار დაიჭერს ახალ ფლად თავისი ოჯახის წევრებს, ხო? კანუ ეს მართლა უკვე სასაცილოა, სატირალი როა იყოს. ეს არის მანია და არის ძალიან სწორად შერჩეული ტაქტიკა, რასაც მე ვცდილობ რომ ავუხსნა უცხოელებს და ამ ასე ვთქვა ტაქტიკას შემდეგ ისინი ნამდვილად სწორად იგებენ, იმიტომ რომ როცა ქვეყანაში არის ძალიან რთული სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა, როდესაც სამარშრუტო ტაქსი საფასური ხდება 80 თეთრი და ამ დროს ადამიანებს არც ხელფასი ემატებათ, არც პენსია ემატებათ, მატულობს ფასები წამალზე, მატულ ყველაფერზე რეალურად. როდესაც ქვეყანაში პირდაპირ ინვესტიციების რაოდენობა გაცილებით, ესე ვთქვათ, მკვეთრად კლებულობს, ვიდრე თუნდაც იგივე ბელორუსიაში.
როდესაც მე შევადარე ბელორუსიის და საქართველოს მონაცემები ეკონომიკური და მე თვითონ ვიყავი შოკში, როცა აღმოვაჩინე, რომ იგივე იმ ბელორუსიის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთულ მოსახლეზე ორჯერ მეტია ვიდრე საქართველოში, როცა აღმოვაჩინე, რომ მაშინ როცა საქართველოში 50 ლარია მინიმალური პენსია, ბელორუსიაში მინიმალური პენსია 225 ლარის ტოლფასია. Да, ხელფასი საქართველოში, საშუალო ხელფასი 500 ლარი და ბელორუსიაში 560 დოლარი. იცით, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ციფრებია. ამ დროს, რა თქმა უნდა, ხელისუფლება სჭირდება, რომ ქვეყანაში შეიქმნას მტრის ხატი. შეიქმნა საშიშროება, რომელიც შევა ყველა ოჯახში და რომელზეც ყურადღება მთლიანად გადავა. აი ეს არის ელემენტარული სხვაობა. გახსოვთ ჩემი გადაცემები, თქვენს დაპატიმრებას რო ვითხოვდი, გააფთრებით. გახსოვთ კი, რამოდენიმე გადაცემა მიუძღვით. ხო და ჯაშუშობაზე ხედავთ. აი ზეპირსი თქვენი. ორი თვის გასვლის შემდეგ, აგერა ხართ ახსალამათი. მოიარე მთელი ევროპა შეხვდით ძალიან მაღალი რანგის ევროპის პოლიტიკოსებს და თქო თქვენ ჯაშუში ხართ, ხო? აი კიდე ერთხელ ვსვამ ამ ჩემი აზრით ძალიან ლოგიკურ კითხვას. ეს ქალბატონი თუ არის ჯაშუში, ვანო რას უყურებ? დაბრძანდებით, მიბრძანდებით, ლაპარაკობთ. ეს კიდევ ერთი დამადასტურებელი იმისა, რომ მართლაც პარანოიდალური ვითარება. არა, იცით რა შეასაქმე ხა, მე ნამდვილად არავის არაფერს არ უმტკიცებ, შემიძლია გითხრათ და პარანოიდალური ვითარება არის, რა თქმა უნდა. ხო, შეიძლება ძალიან საინტერესო აღიარებითი ჩვენება გამოუვიდა სააკაშვილს ბატონ ვენედიქტოვთან შეხვედრის დროს. თქვენ გახსოვთ, რომ სააკაშვილი მუდმივად იძახდა იმას, რომ ბურჯანაძე ფინანსდება, ესე ვთქვა, რუსული ფული, რუსული სახელმწიფოს ფული პირდაპირ. არა, მე აღიარა, რომ ეს არის რუსეთში ქართველი ბიზნესმენების ფონდი. ვენედიქტოვის შეკითხვის შემდეგ თქვა, რომ იცით რაო, არაო, მე ვარასოდეს არ მithkwamso, რომ რუსული ფულით ფინანსდებაო, მაგრამ რუსეთში მცხოვრები ქართველი ბიზნესმენები ეხმარებიანო. იცით რა, ეხა ეს ცალკე თემაა, მეხმარებიან არ მეხმარებიან, მაგრამ მე ძალიან მაინტერესებს. ამ ლოგიკით შალვა შეიძლება გაიხარო. მარტო ბურჯანაძე კი არ უნდა დაიჭირო, მაშინ უნდა დაიჭირო საქართველოს თითქმის ყველა მოქალაქე, იმიტომ რომ მილიონი ქართველი ეხმარებიან. მილიონი ქართველი ცხოვრობს საქართველოში და თუ ვინმეს რუსეთში და თუ რუსეთში მცხოვრები ქართველი ადამიანის მისი ოჯახის წევრის ახლობლის ან თანამოაზრისათვის დახმარება დანაშაულია, ყველა მილიონი ქართველი ოჯახის წევრი ახლობელი და ნაცნობი უნდა დაიჭირო. მიშის ინჟინერები რო არიან, ნოდია და ეს მიშა თავხელიძე და ესენ მიშისტები არიან, პირ-პირ შეეუნები მათ და მათ გააკეთეს გავრცელების განცხადება 26 მაისის ამბები და სადაც მოუწოდეს ხელისუფლებას, რომ ნინო ბურჯანაძე დაეკავებინათ და ხო, ეხლა სად არის? არა, მაგ განცხადებას მე ძალიან მაინტერესებს, რა სიტყვის იგივე ბატონი ნოდია და სხვები. ბენდუქიძეს ნაშოვი ფული სად ქონდა, ხო არ გახსოვთ? თუ ბაბუამისმა დაუტოვა, თუ შარანგიას და აგნებავთ იგივე ფიფიას და აგნებავთ სხვადასხვა უამრავი ბიზნესმენებს, რომელიც ნაციონალური ბიზნესმენები და ცუდი ბიზნესმენები. თუ როგორ არის ხა, თუ ნაციონალურ მოძრაობას აფინანსებ, მაშინ საქართველოს მოყვარული ხარ და თუ ოპოზიციას ეხმარები და უშა თუ ამის დამადასტურებელი საბუთებიც აქვს, მაშინ მტერი ხარ. ხომნინო, საზოგადოებას და მეც რაღა დაგიმალოთ, ძალიან მაინტერესებს. ანუ გასაგებია, რომ თქვენი დაკავების თემა ეგ ნოდიემ და ვიღაცებმა მოუწოდეს ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, იყო ზეპირი განცხადებები, რომ ეს იყო რუსული ფული და დაფინანსებული აქციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ ბადრი ბიცაძეზე ხო, ნუ მაინც ქართული, მაგრამ ფაქტია, რომ ბადრი ბიცაძეზე რა თქმა უნდა აბსოლუტურად სხვა მოხლით აღიძრა სისხლის სამართლის საქმე. ამასობაში ბადრი ბიცაძეს პროკურატურამ თავად მიმართა გირაოდ გათავისუფლების შესახებ, თუმცა ბადრი ბიცაძეს რეალურად მიეცა საშუალება ქალბინო იმისი, რომ დაეტოვებინა ქვეყანა. რატო გააკეთა ხელისუფლება? არა, მე ვერ გეტყვი. რატო გაუშვა ბადრი ბიცაძე და რატო არიდა თავი მის დაგავებას ხელისუფლება? ამიტომ რჩება ეს შთაბეჭდილება, რომ ვანო მერაბიშვილი მოერიდა ბიცაძის დაპატიმრებას. თქვენი ოჯახის ახლობელი პირდაპირ ამბობს ბატონი ჯადის სახელი და ფორუმის ლიდერი გუბასანი კიდე უკასრავად ბოდიშ გუბაზო შენ სახელი დამავიწყდა. განაცხადა ეთერში რომ მან მიიყვანა მანქანით. კი, მე დავადასტურე ეს და ნამდვილად თქვი რომ გუბაზი ძალიან მეგობრულად და ადამიანურად და კარგად მოიქცა იმ დღეს, მართლაც. ხო, ძალონება გაუშვეს. იმ დღეს ნამდვილად ეგრე იყო, იმიტომ რომ ბუნებრივია ხა დვანისის პოლიციის უფროსი ვერ მიიღებდა გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, თქვათ როგორ უნდა მოქცეოდა ბადრი ბიცაძეს. რაც შეეხება შემდეგ, როგორც ჩანს ხელისუფლებაში გადაწყვეტილება როგორ ხდება ხო მეზოგიერთების ისტერიკის საფუძველზე, როგორც ჩანს ეს გადაწყვეტილება შეცვლილი იქნა. მე ნამდვილად ვერ გამორიც, რა თქმა უნდა, ფრთხილი იყო, დამეთანხმებით ალბათ რომ ფრთხილი იყო. საუკეთესო საშუალება იყო ბადრი ბიცაძის ან ნინო ბურჯანაძის ან ლიკვიდაცია ან დაინვალიდება 26 მაისს, იმიტომ რომ ხელისუფლებას ნამდვილად გასამართლებელი საბუთი ექნებოდა, მაგრამ შემდეგ უკვე ესე ვთქვათ, გადარჩენილი ბურჯანაძის და მისი მეუღლის დაპატიმრება ან მითუმეტეს ფიზიკური ლიკვიდაცია, ეს უკვე ხელისუფლებას ძალიან ძვირად დაუჯდებოდა. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ნამდვილად
არ არის ერთადერთი და მთავარი თემა, ჩემი და ჩემი ოჯახის თემა ამ საუბრებში, თუმცა რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებსაც მე ვხვდები, ინტერესდებიან კონკრეტულად ამ ფაქტთან დაკავშირებითაც და მე შემიძლია გითხრათ, რომ მე მივეცი მათ რამდენიმე საქმე სამაგალითო, მათ შორის არის ჩვენი ბათუმელი აქტივისტების რამდენიმე საქმე, არის რამდენიმე საქმე, რომელიც თბილისში იყო აღზრული ჩვენი აქტივისტების მიმართ და იგივე ჩემი უღლესთან დაკავშირებით აღზრული საქმე, იურისტო ბარჭირდება იმას, რომ ნახო, რომ საქმეები არის აბსოლუტურად თეთრი ძაფის ნაგერი და ყველაზე არა, ჩემ წინააღმდეგ არა და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ როდესაც ჩვენ მოვითხოვეთ, მე მინდა სხვა შორის ჩვენ მამსვენელმა და მაყურებელმა ამაზე განსაკუთრებულად მიაქციოს ყურადღება, ჩვენ ოფიციალურად მოვითხოვეთ იმ ვიდეო ჩანაწერების გადმოცემა, რომელიც თითქოს და საფუძვლად დაედო ვადრი ბიწაძის წინააღმდეგ საქმის აღძრას, ფარულ ჩანაწერებს და მე ნამდვილად ვითხოვ, რომ თავიდან ბოლომდე გამოქვეყნდეს, ადვოკატმა მოითხოვა და ჩვენ მოსამართლემ სრულიად ესე ვთქვათ უპრეცედენტო პასუხი გაგცა, რომ კი, მართალია, თქვენ კოდექსით გაქვთ უფლება მოითხოვოთ, მაგრამ როგორ მოგცეთ არ ვიცით. მე მინდა, არ ვიცი, ნუ ეს მოსამართლესთან უნდა გავარკვიო. მე მინდა თქვა, ოქში წერია. კი ბატონო, შეგიძლიათ ნახოთ. წერია ოქში უკვე. აი ეს ზუსტად რომ კოდექსის ამადა მუხლის საფუძველზე თქვენ ნამდვილად გაქვთ უფლება რომ მოითხოვოთ მტკიცებულებების სახით. სასამართლოს თომის ოქში წერია ეს. დიახ, დიახ, მივიღეთ ეს, მაგრამ ესე ვთქვათ, ეს იქნება ამოღება. კოდექსში არ წერია ზუსტად როგორ უნდა ამოვიღოთ და ამიტომ ესე ვთქვათ, თქვენ ხოვნას ვერ დავთვალოთ. პოლიციას აქვს შინაგან ძალოვან სტრუქტურას. არა, მაგრამ კოპირება. საქმეც მაგაშია. მე მინდა შალო ერთ რამეს მივაქციოთ ყურადღება. მე ძალიან მადლობელი ვარ თქვენი, როდესაც თქვენს გადაცემაში თქვენ ხაზი გაუსვით იმ ესე ვთქვათ ფირს ჩვენი მიტინგიდან გასვლის თაობაზე, რომელიც თქვენ არ ქონდათ მანამდე ნანახი, რომელიც ნახეთ და მე ესე ვთქვათ რეალური სურათი დაინახეთ თქვენ ჩემი მიტინგიდან გასვლასთან რომელიც. ხო, და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საზოგადოებას თქვენ იცით შეუქმნეს შტაბეშტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ მე ადრე დავტოვე მიტინგი. ასევე მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ მე მოვითხოვე კატეგორიულად და ეხლაც ვითხოვ. თავიდან ბოლომდე გაუშვან ჩანაწერები. როგორც ის ჩანაწერი, რომელიც ბადრი ბიწაძის წინააღმდეგ იქნა გამოქვეყნებული, ასევე ჩემი და ჩემი შვილის საუბრის ჩანაწერი. მე მაშინ მოისმენენ ადამიანები რეალურად რა საუბარია. თქვენი და თქვენი ვაჟის ფარული ჩანაწერი. რა სისხლის სამართლის ფარგლებში არის ჩაწერილი? ვერანაირი. იქ არ არის არც ერთი დანიშნული. ვიცი ნამდვილად არის აზრი. არა, არა. ვის წინააღმდეგაც არის? შალო, მანიკო, ძალიან მარტივი რამ. იცით, არ ვიცი, მართლა როგორ ჩანს, ღმერთმა მათქმევინა ის სიტყვები სრულიად სამართლიანი, რომელიც მე ვთქვი ჩემი შვილის დაკავების დროს, რომელიც გაქრა შემდეგ ყველა ეთერიდან, მარტო თქვენ ეთერში გავიდა, სადაც მე ვთქვი, რომ არაუშავს სადაც ხვისი შვილები, იქ ჩემი შვილიც მეთქი და უბრალოდ უნდა გადაფარულიყო ეს სიტყვები, უნდა გადაფარულიყო, ესე ვთქვათ, დედაშვილის ესე, ესე ვთქვათ, სრულიად უმიზნო და უაზრო დაშორება, უნდა გადაფარულიყო ის, რომ ჯერ გაუშვეს და მერე გამოუშვეს ჩემი შვილი და გაუშვეს ის კად ის ფირი, რომელსაც არანაირი არც სამართლებრივი და არც პოლიტიკური ვერირებული არ ჰქონდა. შალო, მან როგორ დისკრედიტაციის მცდელობა, მცდელობა რომ აჩვენო რომ ესენი არიან ადამიანები, რომელთაც ადამიანების ბედი არაფრად არ უღირთ, რა თქმა უნდა, ოფიციალურად გავრცელდა ქალბატონინო, ეს დაიდო. ძალიან საინტერესო, აი ნახეთ განსხვავება საქართველოსა და ნორმალურ ცივილიზებულ და დემოკრატიულ სახელმწიფოებს შორის. როდესაც ანალოგიური ტიპის ჩანაწერებთან დაკავშირებით აღმოჩნდა დიდ ბრიტანეთში, რომ რაღაცა კავშირი ჰქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროს იქაურ სკოტლანდ იარდს. დღეს გადადგა სკოტლანდ იარდის ხელმძღვანელიც, ანუ შინაგან საქმეთა მინისტრი და მისი მოადგილეც, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაუშვა სანქციის გარეშე არასწორად მოპოვებული მოპოვება ინფორმაციის მოსმენა და ამ ინფორმაციამ გაჟონა. ეხლა მე გეკითხებით, შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელმაც ოფიციალურად გადასცა ეს ინფორმაცია იმეც რუსთავიოს პირველად, არა, ნუ იტყვიან, რომ ბადრი ბიწაძეზე ჰქონდა საქმე აღძრული და შესაბამისად სასამართლოს გაცემული ჰქონდა ნებართვა. უკაცრავად, არა, არა, ვერ ამბობენ მაგას, საქმეც მაგაშია, მაგდენზეც ვერ შეიწუხეს თავი, იმიტომ რომ საქმეში მტკიცებულებად ეს ჩანაწერი არ არის. არ არის ეს ჩანაწერი. არ დე? არა. ანუ ბადრი ბიწაძის წინააღმდეგ და უჩავას წინააღმდეგ? არც უჩავას წინააღმდეგ. აბა მაშინ როგორ მოიპოვა? არა, მოიცა, სად არის ეს? ეხლა საინტერესოა, სად წავიდა ის ჩანაწერი, რომელიც ჩვენ მოგვისმენთ და ვნახეთ. და ეს საუბარი სადაც წავიდა? რომელზე ამბობთ, ბადრი ბიწაძის საუბარი? არა, თქვენ და თქვენი შემიძლია. ის არის სამი საუბრის, ესე ვთქვათ, დაქვია მას ნაკრები. ერთ-ერთი ნამდვილად მახსოვს, რომ იყო კაბინეტში, ორი ზუსტად არ მახსოვს, ჩემს კაბინეტში. ხო, ნუ არა აქვს მაგას მნიშვნელობა, მე არც ვამოწმებ დიდათ, იმიტომ რომ არაფერი დასამალი
ხელი არ ამაქვს და ხა ესე ერთმანეთისგან სიტყვების ამოკრებით რასაც გინდა იმას იტყვი და იმას ათქმევინებ ადამიანს. აქ არის ერთი რამ ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იგივე ჟურნალისტების დაპატიმრების ფაქტებთან დაკავშირებით. იგივე ამ რუსულ ფულზე ამდენი ლაპარაკის ირგვლივ, იგივე სხვა საკითხებზე უნდა შეიქმნას პოლიტიკური იმიჯი ოპოზიციის, რომელიც არის უარესი ვიდრე ხელისუფლება. აი ეს არის. ჩვენ არ ვარ მიორთ. აი ეს შეკითხვა მინდა ქალბატონიო დაგისვათ. 26 მაისზე ბევრს ალბათ აღარ ვისაუბრებთ, რომ ძალიან ბევრი აზრი მოვისმენთ სხვადასხვა მათ შორის ამ თემაზე, მაგრამ 26 მაისის მერე მოხდა ასე ვთქვათ ტრანსფორმირება ოპოზიციის. გაჩნდა ჯერ 8-იანი, შემდეგ ეს 8-იანი დარჩა 6-იანი. ამ 8-იანიდან დარჩა კიდე ორი პარტია, რომელმაც ხელი მოაწერა ხელისუფლებასთან შეთანხმება საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. თქვათ, კი ქართული პარტია დაიშალა, რომელიც ჯერჯერობით ჩრდილში ყოფნას არჩევს, თქვათ, ვიდრე გამოვა აქტიურ პოლიტიკურ ქმედებას, ვიდრე დაიწყებს. მიუხედავად ამისა, რომ არ აღიარებენ ამ ყველაფერს, და ნუ დაგვშეს ცალკეული სუბიექტები, რომლებიც რაღაცას პოლიტიკურ საინფორმაციო ველში მთლიანად ერთია, როგორც ერთი მთლიანი ასე ვერ შეხდებიან. ანუ აი როგორ უნდა წავიდეს, ან როგორ წავა თქვენ როგორ ფიქრობთ ოპოზიციის პოლიტიკური მომავალი როგორ იქნება სექტემბრიდან უკვე ახალი პოლიტიკური წლები? ეცით რა ძრილი სათქმელია ხა, მე შემიძლია გელაპარაკოთ სახალხო კრების გეგმებზე და ვთქვათ იგივე პერსპექტივაზე და ჩვენი პარტიის ანალიზი დანარჩენი ოპოზიციური სუბიექტების ალბათ ანალიზის გაკეთება ძალიან მარტივად შეიძლება. ნათე ნახეთ როგორი სიტუაცია არის დღეს ოპოზიციური 6-იანი თუ 6+ პლუს 1-იანი თუ 7-იანი თუ როგორც არის ლაპარაკობს იმაზე ზუსტად რაზეც სახალხო კრება ლაპარაკობს ბოლო 2 წლის განმავლობაში. დააკვირდით უბრალოდ და ნახეთ, აიღეთ შეადარეთ, ძალიან მარტივია. არა, ვორდინგი, ჯერეთი სხვაც არ არის, ძალიან გიგოდი შეხდი. არა, არანაირი სხვა ვორდინგი არ არის, უკაცრავად. ვორდინგი იყო ზუსტად პათოსურევდით. ვორდინგი ზუსტად ჩვენი იყო ის, რომ დიახ, ჩვენ უნდა მივახციოთ ვადამდელ და დემოკრატიულ თავისუფალ არჩევნებს, მაგრამ ამ არჩევნების მიღწევა შეუძლებელია ამ ხელისუფლების პირობებში, რაც კიდევ ერთხელ დადასტურდა, მაშინ როდესაც ხელისუფლებამ პრაქტიკულად რვიანს 6 თვე გაუწელა ეს მოლაპარაკებები და რეალურად არაფერი არ მიცა გარდა თანხისა, რომელიც გადაუხადა და ამიცემს ან გადაუხდის ან არა კიდე. ნახეთ რაზეა ლაპარაკი. ლაპარაკია იმაზე, რომ თურმე ეხლა საჭიროა, რომ კაბინეტებიდან ხალხი გამოვიდეს, თურმე საჭიროა, რომ მოსახლეობა შეხვდე, თურმე საჭიროა, რომ ხელისუფლებაზე ზეწოლა განახორციელო და პოლიტიკურ პარტიებთან ერთად საზოგადოების წარმომადგენლებმა მიიღონ მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესში. უკაცრავად აკრება, რას აკეთებდა და რას ამბობდა. თუ ეს ყველაფერი დღეს დაინახა ამ სუბიექტებმა, მაშინ კრებას რატომ აკრიტიკებდა თავის დროზე, ან დღესაც რატომ არის ნეგატიურად განწყობილი ბილი კრების მიმართ? რატომ პოლიტიკური კონკურენციის შიშია? მე უთმივად ერთი და იგივე რამეს ვამბობ. დღეს არის მთავარი ერთი რამ, რომ გაერთიანება მოხერხდეს იმ ადამიანებისა, ვისაც მიაჩნია, რომ ეს ხელისუფლება ღუპავს ამ ქვეყანას და ეს მართლაც ესე არის. ჩვენ ყოველდღიურად უკან და უკან მივდივართ, ყველა კომპონენტი ჩავლა ამაზე, სულ ლაპარაკობ. ეს არის პოლიტიკური, ეკონომიკური, გეოსტრატეგიული, დემოგრაფიული. დღეს დილიდან, აი მართლა მომეშხამა ხასიათი გულწრფელად გეუბნებით და ადამიანურად, ყოველგვარი პოლიტიკური ამის გარეშე სამა ახალგაზრდა ადამიანმა მითხრა, რომ ისინი აპირებენ საქართველოს დატოვებას. ეს ეს მასიურია. ეს აწყობს ხელისუფლებას. აწყობს ხელისუფლებას, იმიტომ რომ რაც ნაკლები უხეშად, რომ ვთქვათ, პირი ეყოლება საჭმელი და საკვები ქვეყანაში, მით უჩვენია ხელისუფლებას, ნაკლები პრობლემა ექნება. რაც მეტი სამუშაო ხელი იქნება გასული ქვეყნის გარეთ, რომ აქეთ დარჩენილ ადამიანებს გამოუგზავნონ სარჩო და ელემენტარული საკვები, ეს აწყობს ხელისუფლებას და ნახეთ, ჩვენ რა რეალობას მივიღებთ. ქვეყანაში რჩება 5% ნაციონალური მოძრაობის, რომლებიც ჭკუაზე აღარ არიან, ეხა მეცინება ხოლმე რო უყურებ, მართლა სიმწრით სასაცილო და სატირალია ეხა მაგათი უბედურება, რომ აღარ არიან ჭკუაზე, რას აკეთებენ და რჩება ეს 5% ნაციონალური მოძრაობის, რჩება რაღაცა მცირე პროცენტი, რომელიც მათი მხარდამჭერების, კი მაგრამ შეიძლება მხარდამჭერების არა, მაგრამ რომელიც აპარატებში მუშაობენ და ელემენტარულ ხელფას იღებენ და რჩება ის ადამიანები, რომლებსაც საზღვარგარეთიდან უგზავნიან ელემენტარულად ტურის ფულს. კომუნინო, იგივე ვთქვათ, რელიგიის კანონთან მიმართებაში სამოქალაქო პროტესტმა აჩვენა, რომ საზოგადოებას გასაერთიანებლად ოპოზიციური ლიდერები არ ჭირდება. თუმცა ფაქტია, რომ ბოლო პერიოდში ჩატარებული აქციებმა არა მხოლოდ 25 მაისის აქციამ და არა მხოლოდ 21 მაისის აქციამ, ბოლო რამდენიმე წლის, აი ბოლო პერიოდის 5 თვეების განმავლობაში ჩატარებულმა აქციებმა ვერც ერთხელ ვერ დადო ის შედეგი, თუნდაც რაც საპატრიარქომ ერთი მოთხოვნით კანონის შეჩერებასთან დაკავშირებით, ანუ ამდენი ადამიანი გამოიყვანა ქუ. საპატრიარქომ შედეგი დადო. საპატრიარქომ შედეგი არ დადო, საპატრიარქოს მოთხოვნამ კანონის შეჩერებასთან დაკავშირებით გამოიყვანა ეს რაოდენობა. შემდეგ მიაღწიეს კონსენსუსი უკვე ეს ცალკე საუბრის თემაა.
თუმცა ანუ ფაქტია რომ პოლიტიკური ლიდერების გარეშე საზოგადოებამ შეკრება მოახერხა. რატო ვერ შედგა ქართული ოპოზიცია? ხომ ანუ მოდით ორი რამ ვთქვათ, იცით, უკაცრავად შეგაწყვეტნით. ჯერ ერთი ვთქვათ ერთი რამ, რომ ამ კანონთან დაკავშირებით გამოჩნდა ერთი დავანებოთ კანონის შინაარს ამ წუთში თავი, რადგან პატ საპატრიარქოს გადაწყვეტილება ესეთია. მე ამ შემთხვევაში არ ვაპირებ ჩაღრმავებას, მაგრამ ვიტყვი ერთ რამეს, რომ ამ ხელისუფლებამ გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი რამ ამ გადაწყვეტილებით, მან საზოგადოებას და მსოფლიოს უთხრა, რომ მას არ აინტერესებს არავის აზრი, მათ შორის არც იმ ადამიანის, ვისაც ქვია ერის სულიერი მამა და კი არ ქვია არის რეალურად. ანუ ყველაზე ავტორიტეტული ადამიანის აზრის უგულებელ ყოფა მოახდინა ხელისუფლებამ. ის რომ გააკეთებინა ხელისუფლებას თუნდაც ერთი კვირით ადრე და კანონზე ხელმოწერამდე, რაც გააკეთეს შემდეგ, როდესაც მივიდნენ სინოდში და ახსნა განმარტებები დაიწყეს კანონთან დაკავშირებით. ხო, ნუ არა, დავანებოთ თავი შალვა ჩაღრმავებას, მაგრამ თუნდაც ფორმა რომ ყოფილიყო დაცული და ელემენტარულად პატრიარქის თხოვნაზე, რომ ნუ იჩქარებთ და მოდი განვიხილოთ, ელემენტარულად ზრდილობა გამოეჩინა ხელისუფლებას და ერთი კვირის განმავლობაში მაინც მართლა აი თუნდაც ეტიკეტის, თუნდაც ფორმისთვის, თუნდაც იმ, მაგრამ არა ეს შეგნებულად გაკეთდა. გაკეთდა შეგნებულად, რომ საზოგადოებას უთხრა, რომ ჩვენ არავის აზრი არ გვაინტერესებს, რაც გვინდა იმას გავაკეთოთ. რაც შეეხება თავად იმას, დაუშვათ ახლა შედეგი დადგა არ დადგა, ამაზე ნუ ვიკამათებს. მოდი ერთი რამე პროტესტი, იცით, მესაუბარი. არა სამოქალაქო პროტესტი. ახლა მე რა თქმა უნდა არც ახალხო კრებას და მით უმეტეს არც პარტიას საპატრიარქოს არავითარ შემთხვევაში არ ვადარებ, მაგრამ სამოქალაქო პროტესტი ძალიან სერიოზული იქნა გამოხატული 21 მაისს და სახალხო კრებამ შეძლო წარმოუდგენელი რამის გაკეთება. ნათი ახლა დამეთანხმები ალბათ რომ 0-დან, კი არა, ნეგატივიდან, რაც 2009 წლის 26 მაისიდან მოყვებოდა, სახალხო კრებამ შეძლო სწორედ ის, რომ საზოგადოებას და მათ შორის პოლიტიკოსებზე დაყრნობით ნაწილზე, მაგრამ მაინც 30000 ადამიანი გამოიყვანა. ახლა 30000 ადამიანს კი ნამდვილად ვერ აღიხავთ თქვენ საზოგადოებას, ერთი წამი. ხო, ნიღავით უკმაყოფილო ხალხის რაოდენობა. ახლა ხო არ მითქოს, რომ უკმაყოფილი ვიყავი მეთქი. მე ვამბობ, რომ თავისთავად იმ ტერორის ქვეშ, რომელიც იყო და რომელიც ესე ვთქვა 18-დან განსაკუთრებით 21-მდე განხორციელდა 30000 კაცი შალვა, იგივე რუსეთს რო შევადაროთ, ყველაფერს ჩვენ რუსეთს ვადარებთ. ეს არის მოსკოვის ქუჩაში, არა ბატონო, ეს არის 1,000,000 კაცი ქუჩაში. 30000 შეიძლება კამათი მაგრამ პროცენტ არა 30000-ზე ვერ ვიკამათებ, მოდი თქვა. ჩვენ თავისი როცა მოხვალ, გაჩვენებ მე იმ ფოტოს, რომელიც დარწმუნებული ვარ, ნანახი გექნება თავისუფლების მოედანზე, კომპიუტერულად დავთვალოთ, ამის ტექნიკა არსებობს. 30000 ადამიანი იყო, თუმცა ეს არისო, რა თქმა უნდა, საკმარისი ბუნებრივია, იმიტომ რომ მე ძალიან ათლა დავინახე, რომ ეს არ არის საკმარისი იმ გეგმის განსახორციელებლად და იმ შედეგის დასაყენებლად, რასაც ჭირდებოდა ჩვენი მშვიდობიანი გათვლის შემთხვევაში გაცილებით მეტი ადამიანი. თორემ ეს რო ყოფილი იყო მართლა ის, რაზეც ხელისუფლება ლაპარაკობს, ანუ სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა და ან ესე ვთქვათ პატარა კუდეტა ეგრეთ წოდებული, ხო, სახელმწიფო გადატრიალება, ამას 30000 კაცი არ უნდა შალო. ამას 500 კაცი ყოფნის და ღმერთმა დაგვიფაროს ასეთი განვითარებისაგან მოვლენებისა. დიახ, ჩვენ ვამბობდით რომ ძალა ხალხშია, ველოდით რომ ძალიან ბევრი ადამიანი იქნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ადამიანების დიდი ნაწილი ძალიან ბევრი დრო გავიდა, ნუ ბევრი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ჩემი აზრით, ქალბატონი, ნოსადმი უნდობლობა. ეთანხმებით თუ არა აღსაზრებას და თავის გამართლება შალვა იმ ადამიანების მხრიდან, რომელსაც ზოგ სამსახურის დაკარგვა არ უნდა და ზოგს ეშინო და ზოგმა გადაწყვიტა რომ შორიდან უყუროს ამას და თავის პასიურობა გან აქ არა არა უკაცრავად მაგას რა მნიშვნელობა აქვს? იქ ბურჯანაძის არჩევნები რომ ყოფილიყო, იქ რომ ყოფილიყო არჩე, არა არა უკაცრავად, ეს არის პრინციპული, არა უკაცრავად, ბრძოლაში უნდობლობის არანაირი საფუძველი ბურჯანაძის მიმართ არ არსებობს, იმიტომ რომ სადაც იდგა ბურჯანაძე ყოველთვის იდგა ბოლომდე, იდგა ხელისუფლებასთან იდგა ბოლომდე, შენ ეს ძალიან კარგად იცი, არა უკაცრავად. 7 ნოემბრის მერე აღარ გენდობია. უკაცრავად, რა 7 ნოემბერს არაფერი ისეთი არ მომხდარა, რაზეც ამდენს ვლაპარაკობთ. 7 ნოემბერს მომხდა ის, რაც ყოველ დღე ხდება. არა, ნათიასთან მე ნალაპარაკები მოხდა, ერთადერთი ადამიანი ვიყავ, ვისაც ნათიას და მის მეგობრებს ელაპარაკებდა. 7 ნოემბერს ძალიან ცუდი რამე მოხდა, მაგრამ 7 ნოემბერს მოხდა ის, რაც ხდება სამწუხაროდ საბერძნეთში, ხდება სამეზო ხურვა, აბა ტელევიზია განსაკუთრებული შემთხვევაა. ტელევიზიებს არ მე. იცი, ჩემი დამოკიდებულება ტელევიზია. მე იყო მთელი ამბავი. უკაცრავად ერთი წამი, არა, ტელევიზიაზე მე არავინ არ ბაბრალებს არაფერს, იმიტომ რომ ყველა ძალიან კარგად იცის, რომ ტელევიზიასთან არავითარ შეხება არ მქონდა. ერთი წამით, თვითონ 7 ნოემბრის აქცია იყო ცუდი, იყო აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, არასაჭირო, იმიტომ რომ არანაირი საჭიროება ამ აქციის არ იყო, მაგრამ
ის არ იყო სამსჯელო ოპერაცია ისეთი როგორიც იყო ახლა როდესაც ის იყო დარბევა რომლის მსგავსი სამწუხაროდო ხდება სხვადასხვა ქვეყნებში იმედი იყო აბსოლუტურად ესე ვთქვათ წერტილის დამსმელიდან ხო იმედზე მე ვერავინ ვერაფერს ვერ დამაბრალებს იმიტომ რომ ერთი ამოწამე ნამდვილად არაფერ შუაში არ ვიყავი და თუ რამე გავაკეთე, გავაკეთე ის რომ იციან იმედის ყოფილმა ჟურნალისტებმა შეხვედრაც, ჩემი დამოკიდებულებაც და ისიც რომ მე 11 ნოემბერი იყო თუ არ ვთქვი პრაქტიკულად ხო და ჩემთვისაც ემოციურად ძალიან ძიმე იყო და მე პირადი რისკი საფასად აღვადგინე იმედი რომელიც მე კი ნამდვილად და ამაზე ძალიან ბევრი ესე ვთქვა ბრძოლა და დაპირისპირება მოყვა ამას ყველაფერს და შემდეგ ნუ როგორ განვითარდა მაგალითად ძალიან მე მახსოვს რომ გადადინო არ იყო მომხრე იმედის აღდგენის მე მახსოვს რომ საერთაშორისო ძალიან ბევრი ადამიანის მომხრე მე არა თუ ვიყავი არამედ გაგახსენებ ჩემ პრეს კონფერენციას როდესაც მე გამოვედი და გაწერილი ჩამოვწერე პროკურატურა როდის უნდა შემოსულიყო რომელ საათზე უნდა გახსნილიყო იმედი ეს რატო გავაკეთე ეს გავაკეთე მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ დაფიქსირებული ყოფილიყო ხა ეს ამას პირველად ვამბობ მართლა რომ დაფიქსირებული ყოფილიყო ჩემი როგორც პრეზიდენტის ვალეობის შემსრულებლის ვალდებულება, რომელსაც მერე ვეღარ გადაუდგებოდა ვერც გენერალური პროკურორი და ვერც ნებისმიერი სხვა. ეს არ იყო შეთანხმებული და ამან ისეთი ისტერიკა გამოიწვია ხელისუფლებაში. კი, თუმცა გამიმე მახსოვს 11 ნოემბრის შეხვედრა, როდესაც თქვით, რომ ჩვენ უნებლიეთ ყოველ შემთხვევაში ვიღებდით მონაწილეობას გადატრიალების ცდილობაში. იყო ეს. შესაძლებელია ეგეთ რამე მეთქვა, თუმცა ძალიან ხო ხედავთ რა. ეხლა რაც შეეხება შალვა, მე იცით რა ამას ესე ვთქვა. ხო და ამის გამო შეიძლება აგენდომია. მე ის რამდენიც არ უყვარდა. მე არა, იცი მომისმინე ჩემო კარგო. აი საქართველოსი სანამ ეგ ამბავი არ დამთავრდება, პოლიტიკოსი მიყვარს, არ მიყვარს. მანამ ამ ქვეყანას არეშველება და გვეყოლება მიშასნაირი პრეზიდენტები ყოველ თქვენ სიკვდილზე უძახთ ადამიანებს. მაშინ უნდა უყვარდეთ, რომ არა, სიკვდილზე ფიგურალურად თქვი რა. მომისმინე ჩემო კარგო. მე არავის არაფერზე არ უძახი ერთი რამის გარდა. მე ვეუბნები, რომ მე ვიცი, როგორც გამოცდილმა პოლიტიკოსმა, რომ შენი და ჩემი საერთო სამშობლო იქცევა და ინგრევა. კი. შენც თუ ასე ხედავ, მოდი ერთად გადავა ჩინოთ მეთქი. ვინ იქნება ხემძღვანელი? გას არავინ არ უნდა ამას ხემძღვანელი, აგერ ნათიამ სწორად თქვა. არის პოლიტიკური პროცესები, რომელსაც არ ჭირდება ამ ეტაპზე ხემძღვანელი. როცა იქნება არჩევნები შალვა, კიდევ ერთხელ გეუბნები. აი ეგ მინდა და მეკითხა. არჩევნების დროს უნდა მოვიდნენ ადამიანები ამ პრინციპით, ვენდობი, არ ვენდობი და უნდა შემოხაზონ ის ადამიანი, ვისაც ენდობიან და უნდა გადახაზონ ის ადამიანი, ვისაც არ ენდობიან. გუბასანი 21 მაის ადამიანები უნდა მოსულიყვნენ იქ. არც ნინო ბურჯანაძე არც თემურ შაშიაშვილთან, არც ნონა გაფრინდაშვილთან ჩვენი უდიდესი პატივისცემის და მიუხედავად, არც ირაკლი ბათიაშვილთან. თქვენ იყავით ორგანიზატორები. თქვენ იყავით ორგანიზატორები. ჩვენ მივეცით ადამიანებს იმისი შესაძლებლობა, იმისი შესაძლებლობა, ხო თორე ვერ გიცნობენ. იმისი შესაძლებლობა მივეცით ადამიანებს, რასაც ჩვენ სხვათა შორის ყველა შეხვედრაზე ვეუბნებოდით. მე ხალხს პირდებოდი, რომ მე მთელი ჩემი გამოცდილებით, შესაძლებლობებით მოგცემთ იმის შესაძლებლობას, რომ თვით ორგანიზება გააკეთოთ და მსოფლიოს თქვენი პროტესტი დაანახოთ. მესმის და იქნებ ქვეშიც არის პრობლემა, ხალხო. მე რომ რაღაცა არ გამომდის. იცით პირველ რიგში ჩემ თავში ვეძებ რომ პრობლემას რომ აი რეიტინგი რო არ აქვს ზოგიერთ ჩემს პროდუქტს კი არ ვიცხებ რომ აი ხალხი ვერ მოვიდა და ხალხი შეეშინდა რომ არა ჩვენ რა თქმა უნდა ჩემ შეიძლება ქვეშიც არის პრობლემა რომ აი გადაწყვეტენ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ დავანებოთ ერთმანეთზე გადაბრალებას თავი. ან ჩამოვყალიბდეთ, რომ ჩვენს ქვეყანას უჭირს. მაგაზე გულ ყველა ჩამოყალიბებული. არა, თუ ყველა ჩამოყალიბებული ვართ, მაშინ უნდა ჩამოყალიბდეთ ჩემო კარგო, რომ უნდა გადავარჩინოთ ეს ქვეყანა და მე გეტყვი შალვა ერთ რამეს. ღმერთმა დაიფაროს, ეხლა ჯვარის წერია მაესტროში ცეცხლი რომ გაჩდეს. ცეცხლი. სიტყვაზე, ან ნებისმიერ სახცეცხლი რომ მოეკიდოს, შენ არ დაიწყებ იმის ყურებას წყალს, ვინ გაწოდებს, ესე ვთქვათ, შეეცდები რომ ეს ჩააქრო, ხო? არ მომწონს ბურჯანაძე და მის მოწოდებულ წყალს არ დავასხამ ცეცხლს და დაიწვეს არაუშავსო. Ну, ან ესე ვთქვათ. აი, ეს იყო კაბანინო, მაგ მინდა კითხოთ, რომ იგივე გუბასანიკიძე, რომელიც თქვენი ძალიან ახლო მეგობარია, თქო და თითქმის ოჯახის წევრია. სხვა პარტიებიც ბოლო პერიოდში, ანუ სახალხო კრებასთან თანამშრომლობით არც ერთი ადმადგანი არ გამოირჩეოდა და, ну, ესე ვთქვათ, სურვილებს არ გამოხატავდნენ რატო სად იყო პრობლემა იყო კიდე მე თქვენ ეს კითხეთ ადრეც და ახლაც გეკითხებით ანუ ხომ არ იყო ისინი გამუდმებით არის საუბარი ამბიციებზე ოღონდ თქვა ერიდებიან ასე პირად კონფლიქტში შესვლას ალბათ ამიტომ არ ამბობენ რომ არის ნინო ბურჯანაძის ამბიციებზე არა ვერანაირად ნინო ბურჯანაძის ამბიციებზე ლაპარაკი ვერ იქნება იმიტომ რომ იგივე ფორუმ სხვათა შორის მე მაყოფილი ვარ რომ ეს დაადასტურა იგივე რამდენათაც მე მახსოვს კახა შარტავამ თავის ერთ-ერთ ინტერვიუში მე ჯერ კიდევ 2010 წლის იანვარში შევთავაზე ფორუმს რომ როცა ლაპარაკი იყო პოლიტიკური პარტიების შეერთებაზე სახალხო კრებასთან მე ვთქვი რომ მე მესმის რომ შეიძლება ჩემი ფაქტორი რომელიმე პოლიტიკური პარტიისთვის ანუ პირველობის ხო
ხელშემშლელი იყოს, ამიტომ კი ბატონო, გნებავთ, თქვენ გამოაცხადეთ ჯერ რომ უერთდებით სახალხო კრებას და მერე შეუერთდება დემოკრატიული მოძრაობა, გნებავთ ერთდროულად გამოვაცხადოთ და გნებავთ, ესე ვთქვათ, რაღაცა ორი თვის შუალედი შემდეგ შემოერთდეს კოორდინაცია. მეტი რა უნდა გამეკეთებიან ამ დროს არის დაუცლებელი ეხა ჩემო კარგო, იმის გამო რომ ვიღაცას ბურჯანაძე არ მოწონს, თუნდაც ჩემთვის პიროვნულად საყვარელ ადამიანებს. მე ახლა ხელი ავიღო იმაზე, როცა ვხედავ რომ ჩემი ქვეყანა იღუპება და არა, აღარ გადავარჩენ და ჩემს გასაკეთებელს არ გავაკეთებ, მეთქი, ნამდვილად ვერ გავაკეთებ ამას. რა არის უახლოესი? ძალიან გადავაცილეთ. აი რა უნდა გააკეთოთ ეხლა? აი რა არის თქვენი გასაკეთება? ეხლა უპირველეს ყოვლისა, ჩვენ ბოლო ორი თვის განმავლობაში რითიც ვიყავით დაკავებული, ეს პირველ ყოვლისა იყო ის, რომ ელემენტარულად იმ ადამიანებს, ვინც მართლაც თავგანწირვის და გმირული ვაჟკაცობის მაგალითი აჩვენა 26 მაისს და არ და მე სულაც არ ვიტყვი, რომ ყველა იმ ადამიანმა, რომელსაც სპეცნაზიდან დამატებით მოხვდა ჯოხი და ბურჯანაძეს არ შეაგინა, შეიძლება ყველას არც მოწონს ბურჯანაძე. საკუთარ თავს არაკადრა იმ ხალხმა და საკუთარ პოზიციას არაკადრა ის, რომ ბურჯანაძეზე რამე თქვა. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ რასაც ვაკეთებთ, რომ ამ ადამიანებმა იგრძნონ ის, რომ ჩვენ უკან არ ვიხევთ. ამ ადამიანებმა იგრძნონ ის, რომ ჩვენ ერთად თავართ მსოფლიოში, გავიტანოთ ის ინფორმაცია და ნათია ერთ რამეს ვიტყვით, ჩვენ უნდა შევეჭვიოთ იმას, რომ მოგწონს თუ არ მოგწონს პოლიტიკოსები, პოლიტიკა მაინც არ გამოვა და არ გაკეთდება ისე, თუ რაღაცა კომპონენტით პოლიტიკოსები ჩართული არ იქნენ ამაში. საზოგადოება ვერ შეძლებს თვით ორგანიზებას და პოლიტიკური პროცესების შეცვლას ისე, რომ ან თვითონ არ გადაიქცეს პოლიტიკოსების ნაწილად, ან არ ჩართოს პოლიტიკური პროცესები. გასაგებია, გასაგებია. ამიტომ ჩვენ უნდა დაგვეხმაროთ თქვენ ყველანი, დავეხმაროთ ერთმანეთს, რომ სოფლიოს გავაგებინოთ, რომ ევროპაში გაჩნდა ახალი დიქტატორი სააკაშვილის სახით და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ რეალობა ქვეყანაში შეეცვალოს. წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნებზე მივიღებთ ისე დალაგებულ ციფრებს, რომელიც ვანო მერაბიშვილმა ჩვენ ადგილობრივი არჩევნების დროს დაგვილა. დარჩით მაესტროზე. არ გადართოთ მე და შალვა ხვალამდე. ხვალამდე კი არა და ხვალ მარტო იქნება. გემშვიდობებით შალვა, ორი დღის განმავლობაში თქვენ სუბიექტურ აზრს შევერთები რომ არ მოგაწყვეთ.